მოგესალმებით, ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას, უყურებთ და უსმენთ სტუდია ნომერ 8, რომელსაც მომდევნო 2 საათის განმავლობაში მე, ჟურნალისტი მარიამ ხუჭაშვილი და ჩემი კოლეგა ილია ჩაჩიპაია გაუძღვებით. ილია, გამარჯობა. მოგესალმებით, მარიამ. Საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხებზე მოგვიწევს დღევანდელ გადაცემაში. საუბარი ეშეხება როგორც ქვეყნის შიგნით მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს, ასევე საგარეო მიმართულებით არსებულ გამოწვევებს და იმ საფრთხეებს, რომლის წინაშეც მათ შორის საქართველოს დგას. თუმცა უნდა დავიწყოთ საუბარი ბოლო დღეების გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით. ეშეხება სააკაშვილისთვის დემოკრატიის და ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში გადაცემულ ჯილდოსთან დაკავშირებით, რომელიც ნორვეგიის ერთ-ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ რამდენიმე დღის წინ დამნაშავე პრეზიდენტს გადასცა. საუბარი არის ჯილდოზე, რომელიც მოიცავს ადამიანის უფლებების დაცვასა და ასევე დემოკრატიის დაცვას. ამ საკითხთან დაკავშირებით მას შემდეგ, რაც ჯილდო სააკაშვილის შვილმა მიიღო და მას გადასცეს პირადად, აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია პოლიტიკურ სპექტრში. მართველი გუნდის წარმომადგენლები გაოცებას ვერ მალავენ, თუმცა ქართული ეთნების დეპუტატები და ლიდერშიფი არ საუბრობს იმ საკითხებთან დაკავშირებით და იმ პრობლემაზე, თუ რატომ მივედით აქამდე და რატომ ხდება ის, რომ სააკაშვილი ხელისუფლებაში ყოფნის შემდეგ, ქართული ეთნების ხელისუფლებაში ყოფნის შემდეგ, ნორვეგიის ოპოზიციური, თუმცა მაინც პოლიტიკური პარტიის მხრიდან ადამიანის უფლებების დაცვასა და დემოკრატიის თვალსაზრისით ჯილდოვდება. ამ საკითხთან დაკავშირებით ქართული ეთნების წარმომადგენლები არ საუბრობენ და არ საუბრობენ იმ პოლიტიკურ შეცდომებსა თუ გამიზნულად განხორციელებულ პოლიტიკაზე, რომელიც მათ ამდენი წლის განმავლობაში გაატარეს. ასევე საინტერესო არის ის, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროში ნორვეგიის ელჩი დაიბარეს და დამატებით ახსნა განმარტავები მოსხოვეს. ამ საკითხთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოფიციალური ინფორმაციიდან კი ირკვევა ის, რომ ნორვეგიის ელჩს საქართველოში კიდევ ერთხელ განუმარტა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ ის, რომ სააკაშვილი მსჯავრდებული და ბრალდებული არის არაერთ გახმაურებულ საქმეში, რომელშიც ფიგურირებს მაგალითად დემოკრატიის დარღვევის ფაქტები და ადამიანის უფლებების და სიცოცხლის ხელყოფის ფაქტებიც. ილია, ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ როგორც მაყურებელს უნდა უთხრათ, რომ მომზადებული გვაქვს ასევე ვიდეორგოლი, რომელსაც ახლა შეწარეთ. ძალიან საინტერესოა ის, რომ ჩვენ საქართველოშიც კი უკვე სამტკიცებელი გვაქვს, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო ეს დანაშაულებრივი ძალა და სააკაშვილი იყო არათუ დემოკრატიის მშენებელი, არამედ დიქტატორი. განსაკუთრებით უცხოეთში უნდა მუშაობდეს ხელისუფლება. საინტერესოა რას აკეთებს ელჩი საქართველოსი ნორვეგიაში და დასავლურ უწყებებში მომუშავე სხვა პოლიტიკოსები და დიპლომატები რას აკეთებენ, რითი არიან დაკავებული, როდესაც მთელი საერთაშორისო საზოგადოება ამბობს, რომ სააკაშვილი თურმე დემოკრატია, თურმე ადამიანის უფლებებს იცავდა და ის უნდა გათავისუფლებული იქნას ციხიდან. მე ერთი საინტერესო ვიდეო მინდა შევთავაზო ჩვენს მაყურებელს. გუშინ მოვისმინეთ გიული ალასანიას განცხადება, რომელიც საუბრობს მიხეილ სააკაშვილის საქმიანობის ერთ-ერთ მთავარ შავ ლაქაზე, როგორც არის გირგვლიანი საქმე. მოდით ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ შეფასებითი ნაწილით სტუმრებთან ერთად განვაგრძოთ საუბარი. როგორ გაუშვათო, როცა გირგვლიანი ყავს მოკლული? საინტერესო ერთი, რომელ დონეზე, სად მოკლა, როგორ მოკლა, რა ფორმით, კალაშნიკოვი აიღო ხელში და ისე ესროლა, რა ჩაიდინა ამისთან და როგორ მოკლა გირგვლიანი? არც ერთ დონეზე არანაირ შეხება მაგ საქმეს, მაგრამ ნუ ეს კიდე სხვა ამბავია. სწორედ ეს პროპაგანდა, რაც გააჟღერა ახლა გიული ალასანიამ, წარმატებით მუშაობს დასავლეთშიც, უცხოეთშიც, მსოფლიოში და სააკაშვილის ლობისტები ამ აზრებს ნერგავენ სწორედ, რომ არც გირგვლიანი მოუკლავს თურმე სააკაშვილს, არც 7 ნოემბერი ყოფილა, არც ციხეებში პატიმრების წამება და 1000 კიდევ სხვა. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ დღეს სტუმრად მოვიწვიეთ ნანა დევდარიანი და ბატონი მამუკა კარტოზია. მადლობა მოგწონებისთვის. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონო ნანა, დავიწყებთ თქვენგან და პირველ კითხვასაც სწორედ თქვენ დაგისვამთ. ნორვეგიის ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის გადაწყვეტილება ჯილდოსთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე ჩვენი საქართველოს ხელისუფლების ქმედებები, მე უგულისხმობ საგარეო საქმეთა სამინისტროს. როგორი არის საკითხთან დაკავშირებით თქვენი შეფასება? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და რადიომსმენელს. ეს ყველაფერი სინამდვილეში არ ახალია, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ თაობას არ ახსოვს, მაგრამ თბილისის და ვილნიუსის სისხლიანი მოვლენების შემდეგ გორბაჩოვს ნობელის პრემია მიენიჭეს მშვიდობის დარგში. როდესაც უმცროსმა ბუშმა მოგებული არჩევნები წაართვა ელ გორს, მას როგორც ასე ვთქვათ
compensația misiunea să se vede Nobelis premia, dar nu este puteți să se rom, mas didit cu ele miuți cu turme, să plie dat pobis globalul dat pobis să-i dăm de gzola. Și de aia se te prezi gadaște Nobelis premia. Ela ideu proșor stut sau alt, tot zdat iar nici la bizda să se și zelen autoritatul ma americul ma gamut să imam Adolf Hitler, li s-a dat mie net cam. Ata s-a sudat 18 ani. Te uzi 18 ani, zbeu dușit ca bătut. Nu, da, it's robe ora. 18 ani, s-arat gines Nobelis premia, zbeu dumi da, it's o helișe ușala. Helișe ușala, am zis, mă uher huba moment, mă rog, mă ora în sopleu, da, it's o. Anu, mi-mi spamit, dar e sarare. Se te uțna urida, anahalida, gansa cu trebuli, molena, s-ar da sau luri, urmagi standarde, morigi, se te pot demonstra, tumsa, și se te unde cu trebuli, s-ar da sahamț e po gildo, e ca Norvegia, rato, e ca șerceul, e mitor Nobelis premia, e bizgadat se mați Norvegia, și te va oslo și da, ai e sa zugadu, e bis 600 mași, și e cu anista, se te pot alepsi, da bole bis, gamoh teba. Eclar, ce e ca calbatul Giulia Lasarnia, de da, este, mi se șuile, martla s-o seriul în colelie, o să-i scăpile pe daica, o stau și uxta, martla lic neba, sam de, tu stai în așa, mi-te rog, șuile, ai smis. Eclar, race e ca imas, Hitler s-a stau și scăpile, dar da, uhoțe ebreel, arabii n-ar și uhoane, au scăpile, gazesc camera și automat iar e ceira calașnico, istu sfaromeli me pirmis, dar arabii s-a resurs, dar magra mi se, e ca si scăliani, dictatorii romelici istoria am găsit. Cele am alăpris, ucand gas, erti și echitvarat, mariem, da, s-a răsacat, e ce ne-i heli supleba. Cei irgovarom, ce ne-i heli supleba, s-a arătat sacmis curșiarari, pactis tehnice de arene, s-am premis gadat să vite, ma tara periarico, de nehla meore, s-a ugunuri, sacțele, norvegii, s-a el ce-o spus, era ca notație bisc, e tocmai mitoro, s-a hâmț, e po arageb spasul, s-a romelirat partei smie, da, s-a sebuli premis gadat să mas. Cela pere este ari absurdism didi teatris gagzeleba, romelic ceta santohort absurdist teatri gurnia truca ugunuri sakceile steba, sinamduleci absurdist teatri, teatris istorie și stobile, rogurt, olaz, cargat reglamentirebuli, moțas rigebuli, asetcot substanțe, aho, da, am asta stave șempa se balicirte. Absurdul e rogurt, ertim haris mokmedeba, ise meorem haris reacția am mokmedebebse. Da, cela pere amis tawi da tawi, aris is, raze ce oltis la para და ვილა პარაკებთ ვიდრე ამ საკითხს წერტილი არ დაესმევა რომ ქართულმა უცნებამ მიუხედავად პატრიოტთა ალიანსის ორგზის მცდელობისა არ გაასამართლა მახედელობაში მაქვს შეფასება არ მისცა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს და იმ წლებს რომელშიც ხდებოდა ის უბედურებები რომელიც დღეს უნდათ საშლელით წაშალონ მაგრამ არ გამოვა ეს ai cabut anunțul cu un saubrob de șemne gili este acum conicit, ca saubrob de absurdul iar ogor cei timp chiar dispoziția, așa vom iorem chiar asuhit cartul ăsta băsculut, cât anșem tăuște, ogor ce îți leba imucmeda ani imucmedo să xalos pe bagundba, cât așa bă 80% îți mășirăm norvegiz, să xam tipa vera gips asuhit concretul opozițiul partei își gădeți cu tila băși gildos gădeți să măsne negoșre betumța, rea ce îți leba gă cât te simți tu istram zgauși precedente agargan meurtes radgan ეს არის მაგალითად იმ ადამიანების დაცინვაც, ანუ ადამიანების საზოგადოება ვერ იგებს ხომ ყოველფერს და დაცინვაც არის იმ ადამიანების და შეურაცხყოფაც არის რომლებიც ემსხვერპლენ რომელთა ოჯახის წევრებიც ემსხვერპლენ სააკაშვილის სისხლიან რეჟიმს და მასში როდესაც სხვა საკითხზე რომ მიიღო ამ ადამიანის ჯილდო გასაგებია, მაგრამ დემოკრატიის დაცვისა და ადამიანის უფლებების დაცვაში როყებულობ, ეს არის მათი შეურაცხყოფა, ჩვენი მათ შორის ვინც მათ რეჟიმს უებრძოდით, პატარები ვიყავით, დიდები ჩვენ რაც შეგვეძლო და ბერკეტი რაც ჰქონდა ხელში, ჩვენი ძალებით უებრძოდით ამ რეჟიმს. Da, შეიძლება გაკეთდეს ქართული ეცნების მხრიდან ახლა რომ შემდგომში მსგავსი პრეცედენტი აღარ ვეხილოთ მსოფლიოს მასშტაბით არ გულისხმობ მხოლოდ ნორვეგიას. Მარიამ, მე სრულიად არ მაინტერესებს ვინ რა პრემიას გადასცემს მიხეილ სააკაშვილს, რომელიმე კერძო ფონდი, ვინმე მეცენატი, რომელიღაც პარტიის NGO, თუ ვინ იქნება ეს? Თუმცა ქალბატონო ნანა, ჩვენ ევროპარლამენტის რეზოლუციები ვნახეთ ბოლო დროს, სადაც მკაფიოდ არის საუბარი იმაზე, რომ სააკაშვილი უნდა იქნას გათავისუფლებული და სამკურნალოდ გადაყვანილი. Amave rezoluția și Ivanișului sancțireba ze țării sau bari pactia, ხელისუფლება ვერ მუშაობს. Uțhoici. Veri მუშაობს, el e mi dobro, ხელისუფლება, cartul ოცნების ხელისუფლება, imis მაგივრად რომ დაერქმია სახელი ნაციონალური მოძრაობისთვის და იმ წლებისთვის, რომ სამიზნედ ამოარჩია პატრიოტთა ალიანსი, რომ ის გაენადგურებინა და გაეძევებინა პოლიტიკური ველიდან და ახლა იმ კი არ.
practicul tuiton ce ai rene, stavi cihși, camu, alt gomareu, bași, dreze, rața, unde gag, etor, mogi brunde, vezi, dar nașa, da, ghetul, metu, da, sa ždeli, vihave, atica, li rasu, urebni, da, ghesarge, da, ghecire, scoate și ore să vă hoabă, isinic, vinți, da, ghecire, sa ca modi, trea, ce ulebrivi, obiuateli să ganscobam nahot. Halte izahesul, că e vorba tu ce marcen, mo parul lor mus dat milioane, ram de nimic, ale mesi ce au zdebit, se hrăși, mi-i tu metes, dres arabi, arat sa mea, psic, da, mițoale buleze, araba, spate im repsom. Amidom, unde e zebos cartul moț, ne bam, tauis top management și seriozul problema, da, esu că imde ne toal sa și nu arumem, voi tu to noț ne vise rigepșiți, salian beuri, deputate, am tare amato deputate, hudeba amas. Unde gada hedon, sakutar damuki de bulevas, ma ule nebisadmi, te edzion, mizezebi, sakutar șestome și de danașa ule. E sau ucile belierat cum unde mat lobiste bit scout, da, tanhepsat harjave n-am mis nebistui, smagram, e lobisturi companie bit, spactie, ședex, veridzleva. Ar, ce n-ar ucu foarte maze, heli supleba da zaral debatuare, oprosot cartul ioc neba da zaral debatuare, ce n-ar ucu izgoțu hepsrom, ce n-ar zaral debam telam procese. Și pata nu am ucat, ce n-i poziția, da, rogur apa să te ima sa-ți princip și rom, ce n-ar cartul ioc neba drest, ele e tere bidam cu oi, varum, ești rogur și izlebo, da, ești ca cașul lihom, same beli, da, damna șave, da. Tuiton heli supleba, tum, same beli, o damna șave, i-o, atom veram, kiceba, masa, erta, șori, s-o aspareze, dar atom armii, retundați, patriot, talian, si rezoluție, tavi stroză. Dimi madluba, madluba, mulțumim, s-a tuis, mi-o salme, mi-o sma urebleps, mi-mi da, mi-o recutri da, uitro, ili ada, tu ai, ha, halbatul, nu-i ulis, gans, ha, de beru, ho, ce-o, n-are, tel, gui, tu, am studia și da, mi-am teorist, bom, hrebaru. Martaleia, unde găsim atelierul cu sistem, acare la paracet sistem, zic arare martor să acasuze la paracet. Sori, a călăru sori, a ho. Dar mani seti sistemul așe cum a fost, cu leta corporației așe cum a, bici chem zonele lobi. Dar amaz. Dacă nu, ho da, amaz e ele la paracet. Rog sistemul unde găsim atelierul cu, rog os niurbegis procese găsim la. Am își analogie biarită, atare niurbeg niurbegi copilul cu. Da, justa thama semșa cure buda, nu clasicura da ușor. Las patriotalii însă rezoluția și aici în Parlament și în Hirul cu de Matla Gamuț ca de mult. Am studiat și este rezoluția, arăstru să argumentați că de mai multe vreme, Tulia Daivitsko, Isu Itareba, rodisă să am rezoluție și etanis proces Tanahul, dar obiectivul și nu basta. Rigebi, dacă ai mi spus, sunt adamiene, musulmani, când Helmuțe, milioane Helmuțe, așa vreau, da, s-a cartolos, tel teritoria asta. Da, nu e David Scholiliak, e David Sakan, unde blu organizăm din dinare procese, bine, odis, trebuie să-ți cânci scrazet că e bude, sa că e trei, pe vreun deputat, e cartul ăsta, bine, e sa mzadi, o rohma mie, sa am rezolvat, sa am rezolvat, sa am rezolvat, sa am rezolvat, sa am ai am ședit de ghepsa, am iubit. E chiar la ce e, am lucrat am digildul stand dacă și repet. Meva, arăvar, mai mimacinia, sora, oga, muza, heba, nologii, selcis, is pasul hibs ghebeli, moralul mai. Si citera, tom, rodi sa se tira la sa hleba, camuri sculiaru, ike da n-ar opili o nișani, an informații, mi s-o deba sa cartul de rodi sa se tira, da, tam mi tu mete se setim zime temaris, ar și ele, ma tare, kit hat, sa el ce-o stuiește informații, ar mie rot, ho, informații, ele, bez privatul, o da ușor, are ho, este magra, mai sunt moraluri, pasul hibs ghebeli, buveci o lata, agnologii, starobas, doro, ratkom da e hlai skerzo, Lucas a fost partea, conservatorul partea, da, ETTK, Isari, opozițiul partea, ETT, Didi partea, da, scoate și oriți. Sahalho partea, Salian și are, ICIT, Colegiul Parlamentului, da, colegiul tema. Este Agovic, așa cum văd că Roho, Alian și are, da, misi gada se vratcom, da, misi Kerzo, Piradi, Sakvia, Maga, Rodisa, Chen, Aset Ragasas, Nabis Gauda, es imdenat precedentul atacete, po am Sakvia, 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 იმავე დღეს რომ სახელმწიფო არაგებს პასუხს ამ პარტიის ჯილდოზე. რა უნდა ეკითხა ნორვეგიის კონსერვატიული პარტია საელჩოსთვის? თვითონ ზეპირად არის ეს რასაც ჩადიოდა საკაცო. შენ ვერ აფიცოდე, ასე უნდოდა და რა უნდოდა და
როდესაც ასეთი რაღაც ხდება, მაინც საერთოდ ეკითხებიან ანტურაჟი, პოლიტიკური სიტუაცია რა ხდება და აზრი. დასაბარებელი არ არის აგრეთვე საქართველოში, ჩვენი ქვეყნისში, ნორვეგიაში, ევროსაბჭოში, საქართველოში, ელჩი ევროკავშირში, საქართველოში. ეხლა რა შეეხება და საგარეო საქმეთა მინისტრი. ჩვენ არაერთხელ გვითქვია, არაერთხელ გვითქვია ამ სტუდიაშიც და აღრეული არა გვაქვს ფასეულობები, არა გვაქვს სისტემა ჩამოყალიბებული და პროფესიონალიზმის დეფიციტია, ილია. ელჩობის დეფიციტია. ელჩი მარტო ელჩი არ უნდა იყოს და დიპლომატი შენი ქვეყნის წარმომადგენელი და ის ფაქტურად უნდა ფლობდეს სიტუაციას 24 საათის განმავლობაში უნდა იყოს დამცველი შენი და ეხლა ენის მარტო ენის ცოდნა არ ნიშნავს, ეს ენა კარგად იცი და ამიტომ წავიდა. ეს არ კომპლექსურია ყველაფერი. სამწუხაროდ დიპლომატიური სტრუქტურა, დიპლომატიური გუნდი ვერ ჩამოყალიბდა. ვერ აღვზარდეთ. არ შეიძლება ეს ამხელა შეურაცხყოფა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები. რას აკეთებს ნორვეგიაში საქართველოს ელჩი? რას აკეთებს ევროკავშირში დაუშვა და ყველა ევროპული ქვეყანა, ყველგან ასეთი სიტუაციაა. მან ხო უნდა მიიტანოს, მან ხო უნდა გაანივთოს ის რაც ქვეყანაში ხდება და ქვეყნის სიტუაცია უნდა და შენი ქვეყნის წარმომადგენელი ხარ. ფაქტურად შენ ხარ საქართველოს ნორვეგიაში, საქართველოს საფრანგეთში. აქ შეერჩევა ეს თავიდან ბოლომდე ეს სისტემა არის დაშლილი ხალხო. მე ყოველთვის ვიძახი, იცით, და ჯერ პრიორიტეტები ფასეულობ, მე ანალიტიკური სამსახური და სტრატეგიული დაგეგმარების სამსახური გინდა. საგარეო ურთიერთობის ორიენტაცი, პროგრამის შემუშავება გინდა და ეს უამრავი დატვირთვა აქვს და ვერ ქაჩავს ამ სამსახური მისი დაუშვათ პერსონალისა და აი გუნდის, რომელიც არ არის პროფესიონალები და ფაქტობრივად აი სახეზერჩება. ეს ხო პირველი შემთხვევა არ არის ხალხო. ხო, ეს ხდება პერმანენტულად ევროპის ქვეყნებში, ფაქტობრივად მთელი ევროპა ან ევროსაბჭო აიღეთ, ხო? ერთი დეპუტატი ვერ მოიძებნა ამ ქვეყანას, რომ შენი ლობისტი იყოს და შენი ინტერესების დამცველია რა. ესეც ხო გარკვეულად ამ საგარეო პოლიტიკის ეს არის ბატონო მამუკა, მხოლოდ პროფესიონალური კადრების ნაკლები. პროფესიონალური ნეპოტიზმი. თუ ეს არის პოლიტიკური გამიზნული ნებაც ქართული ოცნების იმ პოლიტიკის გამოძახელი, რომელიც ქართულმა ოცნებამ ამ წლების განმავლობაში გაატარა. ყველაფერ შესაბამისი სახელი ვერ დაარქვა და ახლა უკვე საერთაშორისო ასპარეზზე აღარ აქვს პოლიტიკური ყოვნა იმის, რომ დარწმუნონ საერთაშორისო საზოგადოება სააკაშვილის პრალეულობაში კომპლექსური საკითხია და ეს ხო გითხარით, ორიენტაცია არ აქვს დაკარგული და არ ჩანს, აი მუშაობა არ არის. აი ჩვენ რას ვიზახით მუშაობას, ხო? შეხვედრები, დელეგაციების წაყვანა, წამოყვანა, თვითონ დაუშვათ გამართვა აქედან წაყვანა ხალხის ანალიტიკოსების, დაუშვათ სპეციალისტების და აი რა ვიცი, რეკლამა ყოველწუთი არის შენი ქვეყნის და შენი ქვეყნის პოლიტიკის. ეს არ ხდება საზღვარგარეთ, ხო? აი მაგალითად ძალიან კარგი შეხვედრა იყო პრემიერ-მინისტრი რო გამოვიდა. ესეთი შეხვედრები უკვე ხელ შეუწყოს ბერლინში, გახსოვთ თქვენ, გერმანიაში რო მოხდა და აი სამწუხაროდ არ არის განივთებული ეს ქართულ ოცნებას არა აქვს ეს პოზიცია განივთებული და ამიტომ არის აი ესეთი ყოველთვის იქნება ესენი, ცით? ყოველთვის იქნება ამის იმიტომ რომ არანაირი საფუძველი იმისა რომ ჩვენ ქართულ მოუცნებამ ამტკიცოს რა ხდება საქართველოში არა აქვს, ვერ აკეთებენ სამწუხაროდ, ხო? ეს ჩვენი ქვეყნისთვის არის ტრაგედია ფაქტიურად, იცით? ეხა წარმოიდგინეთ და ყველაზე მთავარი რა არის, იცით? ქვეყანას ღირსებას აკარგინებენ, იცით? პირველი შემთხვევა ხო არის და ეხლა უკრაინის დამოკიდებულება პრეზიდენტის ასე აგდებულად, ამერიკის ნუ სხვადასხვა როგორ არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მიმართ და ხელისუფლების, ხო? ეს მე როგორ საქართველოს რიგით მოქალაქე მტკივა ეხლა ჩვენ ოპოზიციაში ვართ თუ არა ვართ ეს სხვა თემაა, მაგრამ მე მოქალაქე ვარ და მე ღირსება მინდა და ჩემი ქვეყანას ღირსება მინდა ქონდეს და ღირსება დაკარგულია ეს ქვეყანა. ვისაც როგორ უნდა ისე ექცევა რა. დიახ. ქალბატონ ნანა, ჩვენ შიდა პოლიტიკაზეც მინდა ვისაუბროთ, რადგან ხედავთ რომ საგარეო შეიძლება დავამატებ ჯერ პრობლემები. იცით რა შეა მთავარი პრობლემა? ჩვენ ხედავთ ახლა ვისაც აინტერესებს ყოველ შემთხვევაში ის დაინახავდა როგორ მკაცრად ელაპარაკებიან ვიქტორ ორბანს, თუ მან ოდნავ მაინც ნახევარი ნაბიჯით გადაუხვია ბრიუსელის ინსტრუქციებს, ხო? და რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ აქ მოდი გავიხსენოთ, რა თქვა ზუიად გამსახურდიამ, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, საქართველოს დამოუკიდებლობა აღდგენა, მან ერთ-ერთ განცხადებაში თქვა, რომ ჩვენ ერთი იმპერიიდან იმიტომ არ გამოვედით, რომ მეორე იმპერიაში შევყოთ თავი. აი ეს არის ზუსტად მეტროპოლია კოლონიის ურთიერთდამოკიდებულების სცენარი, როცა ჩვენი დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკა არ გაგოჩნია. ირაკლი ღარიბაშვილი წარმართავს რამდენადაც ეს შესაძლებელია აი ამ გლობალურ პირობებში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, ცდილობს რომ ისი პოლიტიკა იყოს დამოუკიდებელი, მაგრამ რაც შეეხება საგარეო ურთიერთობებს, იქ მაშინვე მოусხიპავენ ხოლმე, იქ თითებს ჩაარტყავენ და ეტყვიან რომ შენ ამის უფლება არ გაქვს, იმის უფლება არ გაქვს, ხო?
ეს არის ძალიან სერიოზული კომპლექსი. ჩვენ 200 წელიწადი ვიყავით რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში. Მე არ ვარ იმ ტიპის ადამიანი, რომელიც მარტო ცუდს ხედავდნენ ამაში და კარგი არაფერი დაუნახავთ. Იქ ძალიან ბევრი ცუდიც იყო, კარგიც იყო, მაგრამ თავი რა იყო? ჩვენ მოკლებული ვიყავით სახელმწიფოებრივ ინსტრუმენტებს, მათ შორის საგარეო პოლიტიკა მთლიანად მინდობილი ჰქონდა რუსეთს. Ახლა საგარეო პოლიტიკა მინდობილი აქვს დასავლეთს. Იქამდე რომ დღეს ედავებიან ეგრეთ წოდებული ოპოზიციის წარმომადგენლები, რომ თქვენო კონსტიტუციას არ ღვევთო, როცაო ევროინტეგრაციაზე და ნატოში ინტეგრაციაზე სერიოზულ ნაბიჯებს არ დგამთ. ხვდებით ხომ რა პრობლემა ამაშია? Და ამას სჭირდება ძალიან დიდი ადამიანური რესურსი, ამას სჭირდება ცოდნაც, რომ შენ შეგეძლოს ძალიან მოხერხებულად შეძლო ზე სახელმწიფოებს შორის ითამაშო ისე, რომ შენი სახელმწიფო იყოს მოგებული და არა დაზარალებული. ამიტომ ეს ბევრად უფრო დიდი თემაა, ვიდრე სააკაშვილის რაღაცა პრემიით დაჯილდოება. ეს არის კონკრეტული, აი პაზლში ერთი მონაკვეთია მხოლოდ. Და სინამდვილეში პრობლემა ეს არის. Დღეს დასავლეთ, დღეს კი არა და ბოლო 20 წელიწადია, მაგალითად ბრიტანეთი სულაც არ იყო ჯერ გასული ევროკავშირიდან, როცა იქ ლორდთა პალატაში მუდმივად მედიოდა დებატები იმაზე, რომ ვინ არის ბრიუსელის რომელიღაც ჩინოვნიკი, რომელიც არავის არ აურჩევია და ჩვენ ვართ ხალხის მიერ არჩეული ორპალატიანი პარლამენტი და როგორ ბედავს და ჩვენ მითითებებს გვაძლევს. საბოლოოდ დამთავრდა იმით, რომ ბრიტანეთი გავიდა ევროკავშირიდან. Ანუ მე მისქმამდე, რომ ეს წინააღმდეგობები არის თვითონ ზედმეტად ბიუროკრატიზირებულ ევროკავშირში შიგნით. Და ამას მართალს ამბობს მამუკა, ჭირდება ძალიან სერიოზული პროფესიონალები, რომლებიც შეძლებენ აი ამ წყალქვეშა დინებებში ისე გაიყვანონ ქვეყანა, რომ არ დააზარალოთ. გეთანხმებით, ამაში მე არ ვიყავი არც მომხრე და არც წინააღმდეგი იმ კანონპროექტისა, რომლის განხილვაც დაიწყო პარლამენტში, მაგრამ შემდეგ შეწყვიტეს ამ აგენტების შესახებ. თუმცა კარგად გვახსოვს მთელი ევროპის კრიტიკა, რომ რადგან საზოგადოებას ეს არ სურს, მაშინ ეს არ უნდა დამტკიცდეს ეს კანონი. თუმცა ჩვენ სხვა მაგალითიც ვნახეთ, დაახლოებით იგივე პერიოდში დღესაც გრძელდება პარიზის აქციები და არა მარტო პარიზის, მთელი საფრანგეთის, სადაც ადამიანები საპენსიო რეფორმას აპროტესტებენ, მაგრამ ხელისუფლება არაფერს არ თმობს. ისრაელში მათ შორის სასამართლო ისრაელშიც კი და აქ არ არის ისეთივე კრიტიკა არა როგორ იქნება წინ გაუბედავს ამას ნორმალებს ახეყოს ყველამ ყველაფერი კარგად იცის მაგრამ როცა მათ ჭირდებათ ხალხი არის ბრბო და როცა ჭირდებათ საზოგადოებას უნდა გაუწიოთ ანგარიში მთლიანად მორგებულია მათ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ინტერესებზე ეხლა მუდმივად ყოველთვის არის ხოლმე აქციების დროს რომ ეს ხო არ არის მთელი მოსახლეობა ეს არის მცირედი ნაწილი მაგრამ განცხადებები ბოლო პერიოდში არ გაგვიგია ქალბატონი ნანა მე უგულისხმობ იმ კანონპროექტის გაპროტესტების პროცესს რომ იმიტომ რომ მან პრობლემა ის კი არ იყო რომ ხალხი გამოვიდა და არც ის სხვათა შორის ხო ჩვენ ვერ მოვასწარით აგვეხსნა იქ ასახსნელიც არაფერი არ არის რა თქმა უნდა ყველას დაფინანსება უნდა იყოს გამჭვირვალე და იქ მარტო იმაზე კი არ არის საიტებზე რო უდევთ ექვსნიშნად ციფრები სხვადასხვა გრანტები რა შეაქვთ მე რაში დახარჯეს რა ღონისძიებები გაატარეს რა შედეგებს მიაღწიეს და ჭირდებოდა თუ არა ეს საზოგადოება საერთოდ ამაზე ელაპარაკი მაგრამ ესეც არ არის მთავარი ყველაზე მთავარი არის ის რომ შენ ირქმევ NGO-ს არასამთავრობო ორგანიზაციას და ასრულებ პოლიტიკურ დღის წესრიგს პრობლემა ხომ ამაშია ეს ის ხალხია, რომელიც როცა უნდა ვითომ მიუკერძოებელია და აი სამოქალაქო სექტორია და საზოგადოებისთვის ის და როცა ჭირდება, გამოდის და დროებით მთავრობას აკომპლექტებს და ფაქტობრივად სახელმწიფო გადატრიალებისკენ ნაბიჯებს ახალისებს, ხო? თუმცა ეს არ ეხება ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას. Არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ზუსტად ეხება იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლის ლიდერებსაც ასე იყენებდნენ ამერიკის სხვადასხვა ელჩები სხვადასხვა პერიოდში და პირდაპირ ახდენდნენ დემონსტრირებას, რომ ჩვენი 100%-იანი უპირობო მხარდაჭერა აქვთ მათ. ეს სრულიად უავტორიტეტო ადამიანები და ორგანიზაციები გახადეს რაღაცა აი ბუდის რანგში აიყვანეს, რომ ისინი მათ შეუძლიათ იყვნენ. დაუკვირდით ამ არასამთავრობო სექტორიდან გამოსული ადამიანები ხელისუფლების ყველა შტოში, ყველა დონეზე ჩანერგეს. პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან დაწყებული, პარლამენტის ხელმძღვანელობით დამთავრებული და ზოგს მინისტრობაც კი აჩუქეს.
Hoda, ehla, este tema gavixenot, ჩვენ რომ ოცნებამ არ დაუჭირა მხარი რეზოლუციას და ასე შემდეგ. Იქ ვინ მოქმედებდა იმ პერიოდში? Მოქმედებდნენ ის ადამიანები, ვინც აი ამ ვითომ NGO სექტორიდან იყვნენ გამოსულები. Ისინი იყვნენ. Ხო, კი, ისინი იყვნენ, ისინი ბლოკავდნენ ამას ყველაფერს და მე ლოგიკურად როგორც უნდა მომხდარიყო, როგორც გამოვიდნენ სააკაშვილის წიაღიდან, დღეისთვის ისევ დაბრუნდნენ სააკაშვილის ან მის გარშემო, მის ორბიტაზე მყოფი პოლიტიკური ძალების წიაღში. Ეს დავამატე ფუგასაც ხალხთან ანანასებას, აი ეს თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციები ამათ ანგარიშებს ეყრდნობა საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ მოხსენებებს აკეთებენ, აი იგივე სახელმწიფო დეპარტამენტი და სხვადასხვა, რომ მათი აქედან მიწოდებული ინფორმაციით ხდება აი საფუძველი ანგარიშების ყოველწლიური რო ქვეყნდება დაუშვათ სახელმწიფო დეპარტამენტი და ასე შემდეგ. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაც ერთი კვირის უკან. პირდაპირ წერენ, ხო, ამათ კი, ამათ საუბარი შეეხებოდა სწორედ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და იმ ვითარებას, რომელიც საქართველოში არსებობს. ამასთან დაკავშირებით არაერთხელ მოგვისმენია, თუმცა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებაც იყო და პოზიციაც ამასთან დაკავშირებით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მიწოდებული მასალების და ინფორმაციაზე დაყრდნობით მომზადდა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიური ანგარიში. ილიას მქონდა კითხვა და შემდგომ. რადგან შიდა პროცესები ახსენე, მარიამ, ბატონ მამუკას მინდა დაუსვა ასეთი შეკითხვა, ჩვენ ხედავთ, რომ პერიოდულად აღმოცენდება ხოლმე რაღაც საკითხი, რომელიც დიდ ვნებათა ღელვას იწვევს როგორც მთავრობაში, ასევე ოპოზიციის ნაწილშიც, ხალხშიც და აქციები იმართება ამასთან დაკავშირებით, არის მთელი განხილვები. Თუმცა, როგორც კი ეს ყველაფერი ჩაცხრება და ამ ჩაცხრობის კუთხით ხელისუფლებას შეუძლია ხოლმე ხშირ შემთხვევაში დათმობების გაკეთება და ამით დამშვიდება სიტუაციის, შემდეგ კვლავ კვდება პოლიტიკური პროცესი. Არ მიმდინარეობს არც პარლამენტში, არც ჩემი განცდით მთავრობაში მსჯელობა იმაზე, თუ რას უტოვებთ მომავალ თაობას, რა კურსით უნდა განვითარდეს ქვეყანა, როგორი მომავალი უნდა შეუქმნათ ახალგაზრდებისთვის და ამას რომ თავი დავანებოთ, დღეს როგორ გადავრჩეთ, როდესაც ბევრი ადამიანი შიმშილის ზღვარზეა. პენსიით დღეს ცხოვრება უკაცრავად უკვე შეუძლებელია. Თქვენ ამ ფასების დონეზე გამორიცხული. Როგორ ხედავთ ამ საკითხს, ამ პრობლემას და რა არის გამოსავალი, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? თქვა, მე მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი მუხტი და გაბრაზება უნდა იყოს იმ პირველი საკითხების მიმართ, როგორიც დღეს ქვეყნის წინაშე დგას. ეს სოციალური პრობლემები, ბანკები, აფთიაქები, მაღაზიები, მიგრაცია, რომელიც წარმოუდგენელ მასშტაბებს აღწევს, სამაგიეროდ უცხოელებით ივსება საქართველო და ჩვენი ადგილი აღარ რჩება. მთლიანი გეთახმები, ილია. ერთი რაღაცა მინდა, თუ იგივე თქვენ რო თქვით, ეხა ახალგაზრდებთან დაკავშირებით, იგივე ოჯახებთან დაკავშირებით, ქვეყანაში ამაზე მეტი საგანგაშო რა არის, რომ დეპოპულაცია, ამაზე მეტი საგანგაშო ის, რომ ამდენ მიგრაცია და განსაკუთრებით ახალგაზრდები მიდიან, ის ხალხი მიდის და ის კატეგორია სოციუმის, რომელმაც პოპულაცია უნდა განახორციელოს ქვეყანაში, ხო? იგივე გაეროს მონაცემით, რომ მილევადი, ანუ მილევადიელები დეპოპულაციის რეჟიმშია საქართველო. იგივე ეს სინამდვილე, სოციალური სინამდვილე არის იგნორირებულია, კონტესტ გამოცლილია. ფაქტურად ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ აი ამ სიტუაციაზე, ამ სოციალურ პოლიტიკას აცდე და ამაზე არ იყოს საუბარი. იმიტომ რომ ყველა ნებისმიერი რევოლუცია და ნებისმიერი გამოსვლა, გინდა თუ არ გინდა, აი ისტორიას რო გადავხედოთ, ხო, ყველანაირი უმეტესობა სოციალური ბუნტით იწყება და სოციალური უკმაყოფილებით იწყება და საქართველოში არანაირი დაუშვათ, აი პოლიტიკას არ არსებობს და არანაირი, იგივე შენ პენსიონერები აღწენე, ხო, არანაირი პრევენცია პენსიონერების არ არსებობს. ფაქტურად პენსიონერები გარიყულიყო. საზოგადოების ნაწილი არ არის, იმიტომ რომ ამხელა დამსახურების ხალხი. Და ახალგაზრდები სამავდროულად, სხვათა შორის, რაც ყველაზე საყურადღებო, ამიტომაც გარბიან საქართველოდან, რომ მათი შრომის დაფასება არ ხდება. მაღაზიები, აფთიაქები, სხვადასხვა ორგანიზაციები 200 ლარა, 300, უკეთეს შემთხვევაში 600 ან 800 ლარა დამუშავებენ ადამიანს, ისიც თითქმის 24 საათიანი. შრომის კოდექსის დიკიბატონი გეთანხმებით ძალიან ისეთი შრომა არის დაუფასებელი და მე აუნაზღაურებელი შრომა და ნები ეთიკა, შრომის კოდექსის ეთიკას არ ღოვენ. გეთანხმებით აბსოლუტურად. და თან რა არის, ვერისავ შენს უფლებებს. Და იმიტომ იდის ის საზღვარგარეთ, რომ იქ უფრო მეტი, იქ ყველანაირად სოციალურად დაუცველი ხარ და როგორ პიროვნული სახელმწიფო გიცავს, გამიგეთ? აი აქ არ არის სახელმწიფო ერთადერთი და პირველი გარანტი უნდა იყოს, ილია, იგივე პენსიონერებისთვის, იგივე ახალგაზრდა, ყველა შენი მოქალაქისთვის ის არის შენი ყველანაირი გარანტი, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ხდება, ხო?
Ai nahet, ho igive pase bida ușot, igive. Ai sasat silu, da samarțunul, perce isera udenul, da sa catoloși rațara. Tia, da, rați tavaria, da, mua holdeva, male arcevne, bi, beuri, agardar, ce a princip și, da, me max aseti ganz, dar un clau da aici treba, igive, ina planze, amoceva, etc. Tu, ce n-ar mucțem, tmas, mașini, ați mod zdravă, da, brundeba, clau aric neba, arana, erida, pireve, bide, sa zugatove, bis, garcoeuli, nacili, clau sa moegeba, amankes, da. Ase gadis, teli, ce n-i schoureba, stăm, teli sa zugatove, bis, schoureba, da, am cuvânt, mi-am mavali, clau bundovani. Sam so harut asea, ce mu ili, am uzat, ce le-ți ganul lubăși, ce n-i istorie, s-o gadau hetot. Oltuși asea, oltuși micuida holme. Zuiat gam sa hudes, od 90% mi s-a hma. Celi ca de arico, gasul, ševornadze, ce am uvidat, ševornadze, igive electorat, od 90% mi s-a. Ševornadze, ca uvidat, sa acașu, igive sa acașu, mi s-a da, igive, ai hohlebit, ai rahteba. Damu că de bule, bă, sa se te arai de gorore. Și on, verci am uvalut, sam su harut. Calbaton danas, da, uite, ahme, da, ce mi teza sa arai, oltuși zahiro. Sahem se poa zrovne bara, bă. Orasi celi, bă, sa seriozul, da, unde manam de carcona, ce sahem se poa brioba, da. Sam su harut. Aman, organ, tavi, icina. Mere, ce ne hasiati, ce ne zrahuțele, da, da, ce relic anunem, ce ne imane turi bune, ba, identoba, da, schoda, schoda. Am cu la perma, și am suda, sam su harut, asem de gomar, eu bași ort. Igi vegan mi ordeba, uzda, otrca, scoia gonia. Igi ves, mi se mehmas, mi se sragas, garco, umțela, ho, ratko, da, sam su harut, e sas, iar ve arari, cit politicul, tuton spectri sarari, ce am o alibe bule, politicul, cultura arari, da, i sam su harut, cu la perma, man, etianat, sala și da, e hohe, da, trare, aloba, mi vede. Ara, mi ar vetan, ca vi roz, da, otrce, igi ve, kneba, mi domnom, srat, alze, Oltus la paragob, de ce unde vii la paragob, de manam, sanam, ardeer, cu aim, srat, alze, stau și sahel, samatle, bi, aspect ce magram, atitudinea uco cartului obis ne bada, deci tot moșa chle obis gărizie ne bău uco seriozulat să gărizie. Ara, mi-au spus uco să tar mitu că galu tot nene. Vinți mă vom etri, mă spui zac, vinți la gata să știi. Arvi, arvi, ce bărai ne bada rugori ne magram, igi ves scenariu vegar gata maște bai le, mi toro. Mugi brunde bai, es halchi da kit chau sa uci le bla tro, gawi kit gata noro, i sari zalnian sudi zala, mar am de nihani ratu atrie zurgi, șeniu agiare bitro, turme zurgi tu na atrie, național rum Zdravă, da, e sari sa cartulus gadarčena. Agar imușa obses. Sair tu da zahla, da iskola parake, egrec onda bol opoziție ur plan zero, aba guinda, čuen vadam de liarčena, vi tu ar guinda. Nu še video de nim parlament și da tau istavat da i niș nebo da Celahalia, Nikde, matrat, kmaunda, pironula, taret, mobat. Magram, e carian, politico sebi, sitro politico se, arcul, opitar, da debit conotație și arcul, pactat vasahel. Carian, politico sebi, romlevic, ger, ver, muergnen, iset, configurația, rom, imediat, irunen. Ehla, brunde, bien, ratom, șehedet naționalul mozrova și rahteba, uko, čuenk, era, isini la barakoven, șignidan, zogumari, gebic, datova, nas mozrova, bislo, vanu, mira, bișuli, aris, paruli, martuli, ruhi, cardinali, ho, vechit, hebi, meșe, oligarh, Ivanișul, zro, ebruțui, oligarh, kezerașul, da, oligarh, mira, bișul, zratova, ebruțui, ho, Da, ეს გაუგებრობა, ნაცმოძრაობა აღარ არის უკვე იმ სახით, როგორითაც მაგათ ზურგით ათრიეს 10 წელი. Ამიტომ უნდა გადალაგდეს ეს კონფიგურაცია და ალბათ იქნება სამი პოლუსი. Ეს იქნება დღევანდელი ხელისუფლება, იმიტომ რომ ხელისუფლებას ყოველთვის აქვს უპირატესობა, იმიტომ რომ ძალაუფლება აქვს. არის ნაცმოძრაობა რესურსი ძალ შორის. Არის ნაცმოძრაობასთან გამიჯნული, ასე ვთქვათ, დანარჩენი ოპოზიცია, ნაცმოძრაობა მე როგორც ხედავ ძალიან მალე საერთოდ დაშლის პირას მივა და აღარ იერთებს და არის ეროვნული ძალები, რომლებიც სამწუხაროდ დღემდე არ იყვენ მიხმობილი Politicul scholeba și ეს არეხება ამ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსს, პატრიოტთა ალიანსმა პროტესტის ნიშნად მისმა ლიდერშიპმა არ მიიღო ეს მანდატები და დარჩა პარლამენტის მიღმა და როგორც ირკვევა ეს იყო სრულიად სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ აბანოში რო გამოჩდება შავი და თეთრი, ისე გამოჩდა ამ პარლამენტში ვინ ვინ არის. Თქვენ ახსენეთ ეროვნული ძალები და ასეთი
ძალები ყავს საქართველოში, მაგრამ რამდენიმე ნაწილად არის გაყოფილი. Სამსუხაროდ ეს გაერთიანება ვერ ხერხდება და ვერც გაერთიანდები, მაგალითად ზოგიერთთან, რომელიც ძალიან უხეშად ვიტყვი, გაუპარსავი, ქვით ხელში დადის და ესვრის ყველას, ვინც არ მოსწონს, ხო? ასეთი პიროვნებები კონსერვატიული ძალის, პატრიოტული ძალის, ეროვნული ძალის დისკრედიტაციასაც ახდენენ და მათთან გაერთიანება ძნელია. თქვენ როგორ აფასებთ ამ ეროვნული ძალების მდგომარეობას დღეს ქვეყანაში? არიან თუ არა ისინი მზად, თუნდაც პატრიოტთა ალიანსი, თუნდაც არა, პირველ რიგში ჩემი აზრით პატრიოტთა ალიანსი, რომ ვთქვათ, კონკურენცია, სერიოზული კონკურენცია და ჩანაცვლება მოახდინოს არსებული ამ ორი დანაშაულებრივი, უკვე ორივე დანაშაულებრივი ძალის? ილია, ეროვნულ ძალებში მე არ გულისხმობ პოლიტიკურ გაერთიანებებს მხოლოდ. რა თქმა უნდა. მე გულისხმობ იმას, რომ ეროვნული ძალა, რომ ტაქსისტი, მშენებელი, ბაზარზე რომ ადამიანი დგას და დღეში აი რაღაც 10-20 ლარის ოჯახში შესატანად არის, ეროვნული ძალა ყველა ის ადამიანი, ვისაც გული უძგერს თავისი სამშობლოს. და ასეთია, და არ ჭირდება, დიახ, და ამას არ ჭირდება სახელების დარქმევა და ახალ-ახალი დეფინიციების გამოგონება. მე ვგულისხმობ ყველა იმ ადამიანს, რომელიც შეიძლება ყველაფერში ერთმანეს არ ეთანხმება. Da, da, asta e unda iqos, asta svadasva obdeba. Matchoris partiebis shegnitas unda iqos, tore mashin dajaobdeba qolam. Ai am adamianebis gaertianebas gulisqos, romelsats qelshi amouvidat natsionaluri mozdraoba tavizgolze da ekhla uke qelshi qavt amosuli kartuli otsneba am sakhit da am mokmedebit, rasats chven khedavt. Ai patenul mamuca, rodisat rigari și arcem zile și ne vor putea costa usul, patenul mamuca, orietă se uzdă odată la parlamentul arcem zile sau rog, mai am de rog, arcem nebe, aric nebe, dar rigari și arcem nebe, es arar se bule, aris imu, opoziție uri partie, bisim hridan, tak me debe vidan gaum din erom, mă zic, sa gaum de burgan și imu, opa, es pact iaris, imu, tam rom, isini bui cu cu rap zele, ben bolum de damane, te bistet o obaze, ho sau bari zed met iaris. Orietă se uzdă odată la arcem nebe, de da, ho bit elzed na heori, aris, dar cenile, es ar tu ise didi druaris, politic uri partie. Bistuis rom shesabamisad moemzadon am politikuri gardamtekhit gadajgupeba moxtes da svadasva gvara gadanatsuldes politikuri protsesebi da politikuri partiebis samomavlo gegvebi romlebis dges arian politikur asparezze tsarmodganilebe am protseshi sazogadoebis roli rogori aris tkveni azrit da ramdenad autsilebeli aris sazogadoebis tsori sazogadoebistvis tsori informatsiis mitsodeba svadasva politikuri partiebisgan me არ გულისხმობ მხოლოდ იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც დღეს პარლამენტში იმყოფებიან. პარლამენტს გაერთაც არაერთი პოლიტიკური პარტია არის, სადაც მაგალითად პატრიოტ ალიანსი, მათი საარჩევნო პროგრამა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების თქვენ ყველაზე კარგად იცით, იმიტომ რომ საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობდით და საკმაოდ სწორად იყო გაწერილი ის მონაცემები, რომელიც პატრიოტ ალიანსს ჰქონდა გამარჯვების შემთხვევაში, რომ საზოგადოების სწორად ინფორმაციის მიწოდება რამდენად აუცილებელია ამ წელიწადნახევრის განმავლობაში და რა უნდა გაკეთდეს. ილია იგივე საუბრობდა ეროვნული ძალების გაერთიანებაზე და ეროვნული პარტიების გაერთიანებაზე. რამდენად არის შესაძლებელი ეს ყველაფერი, რადგან არ დაასახელა კიდევაც მაგალითი ქვების ცროლა, ეს და აქვე ხალს გაუსვამ, რომ ეს მინდოდა მეთქვა, რომ გულში ჩამჭა ხინჯად, რომ არავის კონკრეტულ სარგულის ხო, როდესაც ამას ვამბობ, ეს ზოგადად ზოგადი მაგალითი არის ეს და აი თქვენ პოზიცია როგორია? გასაგებია, ხანდახან რადიკალიზმი საჭიროა ახლა პოლიტიკურ ბრძოლაში, ერთ-ერთი წესიც არის ეს, მაგრამ რადიკალური, მაგრამ გააჩინე, რა თქმა უნდა, ხა ქვის როლი და ის სხვა თემა. ეხლა რაც მარიამ აბზანა, რომ აი საზოგადოებასა და კავშირი, საზოგადოება წყვეტავს მარიამ და სოციუმი წყვეტავს, ხო, მოქალაქები წყვეტავენ, აბა არჩევნებში ხმას ვინაძლებს. მათ უნდა გაანივთონ ის, რაც უნდა დაუშვათ და ხელისუფლებაში იზალები მოიყვანონ, რომელიც ქვეყანაში ერთება. ეხლა ჩვენ რომ ესე არ მოხდებოდა, რომ უკვე მაგალითად გასულ არჩევნებზე საზოგადოების 51% საერთოდ არ მევიდა მეორე ტურზე. გასაგებია, ეს არის ამ ნიშნავს მათ დამოკიდებულებას ამ პოლიტიკური ველის მისამართ. აი ზუსტად ამას ვიზახე, იცით რომ აი პოლიტიკური მოაზროვნებით კი ამას გეუბნებით, რომ პასუხისმგებლობის გრძნობა ისეთ რა არ წავალ ხო მაინც გამარჯვებენ მე რაჩემ, ის ერთი ხმას გადამწყვეტია ხანდახან და 50% საერთოდ არ დადის. ხო, საერთოდ არ დადის, ხო, იმიტომ რომ ნიჰილიზმია ილია, ხო, აი ხო ხვდებიან სიტუაციას და მაინც შეგუებული იმაზე, რომ რა აზრი აქვს ჩემ ხმის მიცემას, იმ
იმიტომ რომ მაინც ის გამოიმარჯვებს და მაინც მაგას გამოიყვანოს. ეს დამღუპელია. ეს დამღუპელია საერთოდ. შენი ხმა წუთავს, ერთი ხმა წუთავს ყველაფერს და შენი მოვალეობა რომ მიხვიდე და ხმა მისცე და ეხლა რაც შეეხება ეროვნულ პლატფორმას, რა თქმა უნდა, 80% ასე რომ დღეს საქართველოში, მაგრამ ამას ოგანივთება უნდა. უკასაროდ ამ სისტემაში მოყვანა უნდა. Ის შენი მსოფლმხედველობით შენთან უნდა მოიყვანო და მოარგო შენს ხალხს, ხო? ეს საკმაოდ ძნელია, ეს ასე მარტივი არ არის ამის გაკეთება. ეხლა დღეს პოლიტიკურ ველში არის საქართველოში, ღმერთმა დაიფარო ზა არ იყოს, ყოველთვის არის და მიმართულება განსაკუთრებით იგიო პატრიოტთა ალიანსი და სხვადასხვა ძალები, ხო? მაგრამ აქვე საგულისხმოა, რომ კინწურაშვილების და მისი კოლეგების ძალის ხმევა იმ ამერიკული და ევროპული მილიონებით, რომელიც ყოველწლიურად მათ ორგანიზაციებში ირიცხება გრანტების სახით, მიმართულია მთლიანად ევროპული კონსერვატიული პატრიოტული ძალების წინააღმდეგ და მათ დისკრედიტაციის მცდელობები მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ეს საინფორმაციო მანქანა მუშაობს უსერიოზულესად განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში და მეც მაგის რამდენჯერმე მეძრავი ბლოკე და ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს მიდის, ეს ყოველთვის იქნება, ილია, ეს იმიტომ რომ გარკვეულწილად გავლენის სფეროა იცით და ის გარკვეული ძალები ამას აკეთებს. აი რა ხდება კიევში, უკრაინაში, ნახეთ რა. ეხა ქალბატონო, ყველაზე კარგად იცის, ეხა დაპირისპირება დაუშვათ მართლმადიდებელ უკრაინულ რუსეთის მართლმადიდებელ ეკლესიასა და უკრაინას შორის, ხო მართლა? ეს პოლიტიკა, ეს სამხედრო და ფერებს რომ დატოვონ კიევ-პეჩერის ხალხი. ეხა ჩვენმა მაყურებელმა არის ეს ალბათ და ეს უკრაინის ავტოკეფალიის მომხრე არიან და მაგრამ ავტოკეფალიას ვერ მიიღებს სანამდე კანონით ეს 17 საუკუნეში იყო, როდესაც უკრაინა რუსეთის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში არ ავტოკეფალი არა. ავტოკეფალია რომ ისე თვითონ მოსკოვის საპატრიარქოს თანხმობა უნდა, არა ქალბატონო და მერე მსოფლიო მართლმადიდებელი სამყარო. Ну, იქ ასეთი დაპირის. ეხა მე რისკმა მინდა ისე, აი პოლიტიკა იქაც შეიტანეს ეკლესიაში. წარმოვიდგინეთ რა ხელა ის ვინც არის ის მიტროპოლიტი ფილარეტი და მიტროპოლიტი მაკარი, ანათემას არიან გადაცემული მოსკოვის საპატრიარქოს, ხო? Ну, ეგ ცოტა არეული სიტუაცია, მაგრამ მე რის თქმა მინდა ისე. ეს ლავრა მაშინ აშენდა, შეიქმნა მთელი ეს სამონასტრო კომპლექსი. თქვენ ისეთ ლავრა შედის უკრაინას საერთოდ არ არსებობს. რა თქმა უნდა, რაზეა ლაპარაკი, უკრაინა საერთოდ არ არსებობდა. ეს ლავრა ხო იცით, რომელი მოარულია რა ქალბატონო, რომ ისა სატეის ვერ დაიდებსო ტახსო საქართველოს ღვთისმშობელ საქართველოში, ვერ დაიდებს ათონის მთაზე და კიევის პეჩორის ლავრაში. ეს უწმინდესი ადგილია სამეფო. ეს სხვადასხვა ძალიან ცდილობენ, რომ ამას კონკრეტული რაღაცა პოლიტიკური მიზნები და ამოცანები მიუყენონ, თორე სინამდვილეში ეს არის ძალიან სერიოზული სულიერების თვალსაზრისით საკითხი, იმიტომ რომ ასეულობით წმინდანის ნიშტია ამ ლავრაში და ნამყოფიორი და ეს ისეთი ბინძური ხელებით ეხებიან ხანდახან და შეხედავ აწერია თეოლოგი. თეოლოგი კი არ არის, ჩვეულებრივი პოლიტიკური აქტივისტია, რომელიც ცდილობს, რომ ეს გამოიყენოს, რომ აი რუსეთის წინააღმდეგ და მაშინ უკრაინის ყველა მოქმედება არის გამართლებული. ჯერ ერთი ნეტარ არიან ქრისტესთვის დევნილნი, ხო? და ეს ბერები, რომლებსაც ნამდვილად არანაირი წვლილი არ მიუძღვით არც ომში და არც საომარ რიტორიკაში და არაფერში, მათ წინააღმდეგ ლაშქრობა ეს არის საერთოდ უგუნურების ტოლფასი და რაღაც კონძული მაინც უნდა დატოვო, ეს მარტო უკრაინას კი არ ეხება, საქართველოსაც ეხება, რაღაც ხელშეუხებელი უნდა დატოვო, რომ ხვალ ყველაფერი თავზე არ ჩამოგემხოს. სამწუხაროდ უკრაინის დღევანდელი ხელისუფლება როგორც ჩანს ამას ვერ აცნობიერებს. ძალიან გული მწყდება მათ ნამდვილად არ აქვთ გაცნობიერებული თუ რა დენად მნიშვნელოვან და მძიმე გადაწყვეტილებას იღებენ დღეს თუ არ დატოვებენ ეს ბერები მონასტერს, მაშინ სავარაუდოდ დაარბევენებით იმუქრებიან და არა, ნუ ახლა თქვენ ეს საკუთარ თავს ავნებენ პირველ რიგში სამწუხაროდ. აი მუზეუმად უნდა გადაკეთდესო ახლა. ჩვენ გვახსოვს თავის დროზე აია სოფია იყო მუზეუმად გადაკეთებული და მერე მიიღეს გადაწყვეტილება და გახსნეს იქ მეჩეთი გახსნეს, ხო? და უკვე თურქეთის სასულიერო პირები აკეთებენ განცხადებებს, რომ დააბრუნეთ ტაძარში ღვთისმსახურება ქრისტიანული სხვანაირად
ar gueșeleba, da, sahancepo șeleba, ce am ogon cu stauze. Ai zis, da, igive sa gete, se hla, Zelenski rom, Kiev, Pecioris, Lauris, muzeum, adică da, gete, ba, sa vii, sulie, carmo, odgenelira, mi sa vii, sulie, rebis, centre, sa vii, martma, de blobis, zalien, didi, sic, minde. Zalien, gulde, sa scote, rom, ama sa ucrainele, lidere, bi, ver, asnove, ere. Garcolțilat, ერთი ხელწერა საქართველოშიც და როგორც ჩვენ ახლა ვხედავთ და ბოლოს ვხედავთ უკრაინაშიც, რომ ეკლესიის მიმართ არ აქვს არც მოკრძალება, არც რაღაც პატივისცემა, საერთოდ პატივისცემას თავი დავანებოთ, შეურაცხყოფებზე და გინებაზე არიან გადასული ეკლესიის პატრიარქის და საერთოდ სასულიერო პირების მიმართ. Მაგალითად, რამდენიმე დღის წინ ჩვენ ვნახეთ, რომ ცნობილი ფეხბურთელი Cucia Quaratschelia este un patriarh, patriarh mai izdaluța, tbilat mi-i Da, am asmocua, socialul excelebit, medii snațilit, uzar mazare, șeurat opis coriandeli, Cucia Quaratschelia este un rogor gabeda, da, șeh, da, patriarh, da, ivdavir, situie șeurat opas, ahenebne, amisgam. Is rogor șeidzleba, șepaste, sota retoricului, kithodam omtis. Am asarcir de băi, și pase pe mitor. Cenii, egrețo de boli liberale, pe camburceul, iar ian zit rom. Zirita de putzem de boli principe, pe ira țară, sunt liberalism. Mați ce-mi trăva și ar mă cum e de psina. Ar să mă psaseti putzem de boli teze rom, secularism, ritualistic, ne psaseti el sauke, saham se put sauke. Mudmi vichare, vahteba, matim hridan, eclesis și de sakmeviși. Irveles. Საერთოდ სააკაშვილის რეჟიმი ხო გამორჩეული იყო საკუთარი მღვდელმთავრების, ასე ვთქვათ, გადმობირებით, მოსყიდვით. Ასთან შექმნა საკუთარი, ასე ვთქვათ. ახლა ესენი ძალაუფლება ხელში არ აქვთ, მაგრამ გინება ხო შეუძლიათ, ლანძღვა ხო შეუძლიათ, დისკრედიტაცია ხო შეუძლიათ, ეს მანქანაა ჩართული. Დავიწყებულია საერთოდ ის, რომ ადამიანის პირადი ცხოვრება არის ხელშეუხებელი. ხვიჩა, გარდა იმისა, რომ დიდი პატივისცემით არის უწმინდესის მიმართ განწყობილი, სრულიად ნათელი მისით მივიდა, მან თავისი საყვარელი გოგონა მიიყვანა და კურთხევა მიიღო, დაინიშნენ ისინი. რატო ერევის ერმის პირად საქმეში ის პატრიარქთან მივა, მამამისთან მიიყვანს ამ გოგონას თუ ვინმე ნათესავთან, რა შენი საქმეა, ვინ ეკითხება საერთოდ და როგორ ბედავ ადამიანები გათხოვა, რომ შენ საკუთარ აი ბოღმაში და რაღაცა სასილცხვილო განწყობებში. Ჩემთვის ეს ადამიანები როგორ იყო პერიოდი, როცა მე მტკივნეულად ვრეაგირებ de mat natkvamze da mer erchveni erdges sakutar tavs utkhare ma interesebs me amati azri ar ma interesebs arts chemze da arts araperze sazogadot tia khamashi 100% getakhvem tkamoton unda da rom mati azri tu ar dagva interesebs da tu asar utkvat bodi shem sitqvis da jargonistvis dava ignoreb tu upro gachumdebian da upro naklebs ilaparakeben rats upro met quradgebas uaktsebt da rats upro metat nerviulobs da vekhmaurebit mat ganzkhadebebs mit upro მოუკრეფავში გადადის ხოლმე მათი განცხადებები და მოსაზრებები. ბატონობამ აი ილია მახსენა ხვიჩა კვარაცხელია და იგივე ის ინციდენტი და ფაქტი, რომელიც მოხდა პატრიარქთან შეხვედრის შემდგომ ამ ადამიანის მისამართით. ეს პირველი შემთხვევა არ არის ხვიჩა კვარაცხელიას მისამართით, ამ ადამიანების მხრიდან ბულინგის მსხვერპლი ჩვენი ფეხბურთელი, საკმაოდ წარმატებული ფეხბურთელი. დაახლოებით ორი თვის უკანაც გახდა მაშინ, როდესაც ნაციონალური წარმომადგენლებმა და მათმა ჟურნალისტებმა და აქტივისტებმა ამ ადამიანის მისამართით არა სიტყვები არ დაიშურეს, შეურაცხყოფელი სიტყვები. თითქმის ყველა ცნობილი ადამიანი, რომელიც ეროვნული ღირებულებებით აზროვნებს და ასე იქცევა, ხდება ხოლმე ჩვენს ქვეყანაში ბულინგის მსხვერპლი. ანუ ეს რამდენად გამოსდით, ერთია ფაქტია, რომ არ გამოსდით და ხვიჩა კვარაცხელი ამის ნათელი მაგალითი არის. Tumsa ფაქტი არის, რომ მათი სურვილი არის ამ ადამიანების დაბულინგება, რომლებიც მართლმადიდებელ ეკლესიას პატივისცემენ, სარწმუნოებას პატივისცემენ, ჩვენს ტრადიციებს, ქართულ ტრადიციებს პატივისცემენ. ხდება ხოლმე მათი მხრიდან ბულინგის მსხვერპლი. რატომ ხდება ეს ყველაფერი და რა არის ამ ყველაფრის მიზანი, როგორი არის? ეს არაფერიც ახლა იგივე ხვიჩასთან დამოკიდებულებაში კვარაცხელის გაიხსენე თორნიკე შენგელია, ჩვენი ნაკრების კაპიტანი კალათბურთში, ამ ხელა ბულინგი იყო, რომ მოსკოვის ცსკაში თამაშობდა, სასწაული მოუწია. Ხო, ეს რა არის, ისეთ ამათ იყენებენ ახლა, იმიტომ რომ ზნეობრივი ბურჯები იყება დღეს საქართველოში. აი ეკლესია ჩვენ ყველაზე რეიტინგულია და ნდობის მანდატი აქვს
uzarmazari საქართველოში, ხო? Ამისთვის არის ეს ყველაფერი კეთდება, რომ ეკლესიას დაარტყამ და ჩვენ ზნეობრიობას და იდენტობას და უბრალოდ ხვიჩას დაუშვათ ამ სპორტსმენებს და ამათ იყენებენ ამისთვის. გამოყენე გამიგეთ, იმიტომ რომ ხვიჩას რატომ იყო მოღალატე რომ მოსკოვში რუსეთში თამაშობდა, ხო? Რატომ იღებდა რუსეთის ყველების ფულს? Აი გახსოვთ ეს ბულინგი იყო. Შემდეგ იგივე, ხო? Ai გარკვეულწილად ეს ეხლა არ აქვს ალაპარაკო, ეხლა ეს გრძელდება რომ დაუშვათ რატომ აკეთებს პოლიტიკო განცხადება გააკეთა გასულ. Მამოყა დიდი ბოდიში, მაგრამ ობიექტივის ფილმი იყო რაკა ჰელენ ფოსტარიაზე. ვინ ვის ამონათებენ ეს ხალხი? ჭიქლავით არის რუსულ ფინანსებზე მიბმული. Ამაშია საქმე. Ამის ხმა მინდა ორჯერ ეს ფილმი გაუშვეს, გაკეთდა, ხო? А ეს ფილმი ხო მარტო ფილმი ფილმისთვის არა? Фотошорс ახალი ფილმი იქნება ძალიან მალე გამოქვეყნებული ობიექტივის ეთერში და ძალიან საინტერესო ინფორმაცია. ხო და ვიცი და მე რა მინდა თქვა ისეთ აი თქვენი ახლა გაკეთ ძალიან მაღალ დონეზე გაკეთებული ეს სტუდიო ობიექტივის ტელევიზია რო გააკეთე და ახო ფაქტიურად დოკუმენტაციაც არის გამოტონა დამონტკისებელი ეს ხო ჰაიდან მოტანილი არ არის ხო? არის ბრალდება არის დამონტკი რატო არავინ არ დაინტერესდა? Rato arăvin în lapară cu psa temaze. Am gamut de vitră. Rato ar gamudia, rato ar șemudia, cam aci de pole. Mașin mei, la vitroi, țalien, mei picro principul, ragaț asta, tu vin mes. Gonireba ეყოფა და ამას გაანალიზებს სათანადო იქნება ძალიან კარგი ყველასთვის ქვეყნისთვის პირველ რიგში. Ყველაზე ღატაკი ტელევიზია, რომელსაც არანაირი მატერიალური მხარდაჭერა და საოცარი პირობები არ გააჩნია. Რამდენ ტელევიზიას აფინანსებს ქართული ოცნება და რამდენ ტელევიზიას აფინანსებს ის ფლანგი? Ნაცმოძრაობა და მისგან გამოყოფილი პარტია. Ეხლა მე გეკითხებით, კარგი, ნაციონალების ინტერესებში ეს არ იყო, მაგრამ ქართული ოცნების რომელიმე ტელევიზიას ხო შეეძლო ასეთი ფილმი გაეკეთებინა და ვერ გააკეთეს. Ვერ გააკეთეს. Ან არ გააკეთეს. Ან არ გააკეთეს. Ეხლა რა რეაქციას ველოდებით ჩვენ ახლა? Თქვათ, არ შეუძლიათ გაკეთება ასეთი მაღალი დონის ფილმის, მაგრამ ხომ შეუძლიათ უკვე მზა მასალის ეთერში გაშვება, ჩვენ ამას დავთანხმდებოდით აუცილებლად, პრობლემა არის. Არა, ილია, მე გამოხმაურება ხო შეიძლება. უზარმაზარი ნახვები აქვს, როგორც სოციალურ ცელში, როგორც პირველ რიგში ობიექტივის ტელე და რადიო ეთერში და მათ ეთერში გაშვებას უკვე არანაირი აზრი არ აქვს ამ ფილმისა. კი, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. ეს არის ფილმი დოკუმენტური, კი. მაშინ როდესაც გავიდა და ახლაც დახლობით რამდენმა ადამიანმა ეს არის სპეციალურად ილია არის სოციალური ჩვენ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია თუ ტელე რადიო ეთერის მეშვეობით რამდენმა ადამიანმა ნახა თუმცა გამოხმაურებით თუ ვიმსჯელებთ ეს რიცხვი ძალიან მაღალია ხოლო რაც შეეხება სოციალურ მედიას რამდენიმე გვერდზე იყო კი და ძალიან შეფასებები აქვს მაღალი კი ეს მოხდა ეს და ნახევარ მილიონამდე ადამიანს მისცა ძალიან ხმა წაიღო ეს ფილმი და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა საქართველოს მოსახლეობაში ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო დრო სტუდია რუის პირველი ნაწილი საეთერო დრო ქალბატონი ნანა დევდარიანი და ბატონი მამუკა კარტოზია სტუმრობდნენ გადაცემის პირველ ნაწილს მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის დაგველოდეთ მე და ილიაკი ზუსტად 10 წუთში პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით Продолжение